ეს ლექსიც მივუძღვენი მას. მირზა, გეძახის სახლკარი ძველი და უშენობის კვალი ატყვია. შენ საქართველოს საფლავში ძელი, შენ უცხო მიწა არ გინატრია. რა ბედის წერამ დაგრია ხელი, ან გაგიმეტა ნეტა რა ტყვია. მარად ჭაბუკის დარჩა სახელი და შენი სულიც ისევ ბარტყია. მირზა, დარჩება იარა ცხელი, თუმც უკვდავების გმოსავს მანტია, გზა ომს წაუგლიჯავს რამდენი წელი და ცივ სანგრებში გაუფანტია. შენ საუკუნე წაიღე მხრებით და მე რამდენე 2 მარტია, ვერ გადმოვლახეთ შენამდე გზები, ეს შეგვინდერა, ეს გვაპატია. და მესამე ლექსი მინდა წავიკითხო, რომელიც არასდროს არ წამიკითხავს და ყველაზე ისეთი ძვირფასი ლექსია, მე ვთვლი, რომ ალბათ ამაზე გულიანი ლექსი არც დავწერე და ვერც დავწერ ალბათ. ეგ არ თქვა. მეორე არ თქვა. პირველის უფლება გაქვს. მეუღლეს. რაო როგორ მიხარ? ისევ ჩვეული სიმღერა მესმის, იავნანა. ბოხია ხმა და ტემბრი დაბალი. დავართქლი მინებს დეკემბერი ჭირხლებად ესვრის ზამთრის სიმკაცრეს. დააფარე კარგად საბანი, ჩაიჩურჩულე, მომარიდებ გადაღლილ თვალებს. ფიქრის სინაზე ჩაეღურება სულს ძველებურად, რომ ყველა მამა არ უმღერებს შვილს იავნანას. ასეთი შენ ხარ და გონება მკარნახობს თუ რა მძიმეა ხშირად ატანა ჩემი, რომ საჩუქარი მართლაც არა ვარ და ისიც მიჭირს, თქვა მაპატიე დავივიწყოთ და როგორც გემი ჩემს არსებაში იზირება შენდობის ნიჭიც. შენს დაღლილ თვალებს, თაფლის თვალებს იმედით ვუმზებ. იმედზე დიდი მეგობარი მე მართლაც არ მყავს, არც შენოდენი სიყვარული მეტევა გულზე. ყველა მათხოვარს და ყველა საპყარს უფლის ხატებად აღიქვამ როგორ და გიყვარს მტერიც. ყველაზე მეტად როცა გტკივა იღიმი მაშინ. შენ სულს ვერასდროს აბინძურებს სამყაროს მტვერი, მზე გიჟღერს ღმაშიც. რისთვის გიყვარვარ არასოდეს არ გითქვამს მე კი, ალბათ ეს კითხვა უნდეს შემშლის. მე არ გაღმერთებ, სულ უბრალოდ მარტივად გეტყვი, ვერც ვხედავ შენში.